მოგესალმებით, მე ვხარ სოფო ნიკოლაიშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სამართლის მაგისტრის ფაკულტეტის სტუდენტი და ჩვენი ვიდეო ლექციის თემა შეეხება იურიდიული პირების დაფუძნების წესს. სანამ უშუალოდ გადავალთ თუ როგორ ხორცელდება იურიდიული პირის დაფუძნება, მოდით მოკლედ ვთქვათ თუ რას ცნება იურიდიული პირი. იურიდიული პირი არის განსაზღვრული მიზნის მისაღწევად შექმნილი საკუთარი ქონების მქონე ორგანიზებული წარმონაქმნი, რომელიც თავისი ქონებით დამოუკიდებლად აგებს პასუხს და საკუთარი სახელით იძენს უფლებებსა და მოვალეობებს, დებს გარიგებებს და შეუძლია სასამართლოში გამოვიდეს, მოსარჩელეთ ან მოპასუხეთ. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით საქმიანების მიზნებიდან გამომდინარე იურიდიული პირი შეიძლება იყოს არასამეწარმეო და სამეწარმეო, ანუ შესაძლებელია რომ დაარსდეს როგორც სამეწარმეო იურიდიული პირი, ასევე არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირი. იურიდიული პირი, რომლის მიზანია სამეწარმეო კომერციული საქმიანობა, აგრეთვე მისი ფილიალი უნდა შეიქმნას მეწარმეთა შესახებ კანონის შესაბამისად, ხოლო ის იურიდიული პირი, რომლის მიზანია არასამეწარმეო არაკომერციული საქმიანობა, უნდა შეიქმნას თვითონ, ესე იგი, და უნდა დარეგისტრირდეს საქართველოს სამოქალაქო კოდექსით დადგენილი წესით. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, სამეწარმეო იურიდიული პირი შესაძლებელია, რომ არსებობდეს სხვადასხვა ფორმით. ეს შესაძლებელია იყოს სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოება, კომანდიტური საზოგადოება, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, სააქციო საზოგადოება ან კოოპერატივი. ხოლო არასამეწარმეო იურიდიული პირი შეიძლება არსებობდეს მხოლოდ კანონით დადგენილი ფორმით. ხოლო ასეთ იურიდიულ პირებს კანონი უწოდებს არასამეწარმეო არაკომერციულ იურიდიულ პირებს. არასამეწარმეო იურიდიულ პირებს სხვაგვარად უწოდებენ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც. მეწარმეთა შესახებ კანონის შესაბამისად სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოება, კომანდიტური საზოგადოება, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, სააქციო საზოგადოება და კოოპერატივი არიან იურიდიული პირის სტატუსის მქონე საწარმოები, ანუ კომპანიები. როდესაც ფუძდება იურიდიული პირი, ამისათვის საჭიროა, რომ განისაზღვროს თვითონ იურიდიული პირის ადგილსამყოფელი. იურიდიული პირის ადგილსამყოფლად ითვლება მისი ადმინისტრაციის მდებარეობის ადგილი. იურიდიულ პირს შესაძლებელია, რომ ჰქონდეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადგილსამყოფელი, იურიდიული მისამართი. იურიდიული პირის სხვა ადგილსამყოფელი ჩაითვლება მისი ფილიალის ადგილსამყოფლად. არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის დაფუძნებისას უნდა განისაზღვროს არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის სახელწოდებაც. არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის სახელწოდება არ შეიძლება ემთხოვოდეს უკვე რეგისტრირებულ არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის სახელწოდებაც. პირი, რომელიც მართლაც წინააღმდეგოდ სარგებლობს სხვა იურიდიული პირის სახელწოდებით, ვალდებულია უფლებამოსილი პირის მოთხოვნის საფუძველზე შეწყვიტოს ასეთი, ანუ ასეთი მოქმედება და აანაზღაუროს მართლაც წინააღმდეგო სარგებლობით გამოწვეული ზიანი. იმისათვის რომ შეიქმნას იურიდიული პირი, ამისათვის საჭიროა მისი შესაბამის ორგანოში რეგისტრაცია. მეწარმეთა შესახებ კანონის შესაბამისად მეწარმე სუბიექტის, მეწარმეთა და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების რეესტრში რეგისტრაცია, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, სავალდებულოა. მეწარმე სუბიექტის რეგისტრაციას ახორციელებს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მართველობის სფეროში მოქმედი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო, შემდგომში მარეგისტრირებელი ორგანო. მეწარმე სუბიექტი წარმოშობილად ითვლება მეწარმეთა და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების რეესტრში რეგისტრაციის მომენტიდან. მეწარმე სუბიექტის არსებობა დგინდება ამონაწერით მეწარმეთა და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების რეესტრიდან. მეწარმე სუბიექტის რეგისტრაცია მოიცავს როგორც სახელმწიფო, ისე საგადასახადო რეგისტრაციას. მარეგისტრირებელი ორგანოს გადაწყვეტილება რეგისტრაციის შესახებ ძალაში შედის მხარისათვის ოფიციალურად გაცნობისთანავე ან და გამოქვეყნებისთანავე. გადაწყვეტილების გამოქვეყნებად ითვლება მისი მარეგისტრირებელი ორგანოს ვებ გვერდზე განთავსება. მეწარმე სუბიექტი რეგისტრირდება მის მიერ განცხადებული მისამართის მიხედვით.
დაინტერესებულმა პირმა იურიდიულ მისამართად უნდა მიუთითოს საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით განსაზღვრული მისამართი, რომელზედაც შესაძლებელი იქნება წერილობითი შეტყობინების კორესპონდენციის გაგზავნა, რეგისტრირებულ მისამართზე გაგზავნის შემდეგ წერილობითი შეტყობინება კორესპონდენცია ითვლება ოფიციალურად გაგზავნილ შეტყობინებად, კორესპონდენციად. მეწარმეთა და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების რეესტრში რეგისტრირებული მეწარმე სუბიექტი უფლებამოსილია ჰქონდეს რეგისტრირებული ტელეფონის ნომერი ან და ელექტრონული ფოსტის მისამართი, რომელზედაც შესაძლებელი იქნება ელექტრონული შეტყობინების გაგზავნა, რეგისტრირებულ ტელეფონის ნომერზე ან და ელექტრონული ფოსტის მისამართზე გაგზავნილი ელექტრონული შეტყობინება ითვლება შესაბამისი პირისათვის ოფიციალურად ჩაბარებულ შეტყობინებად. ტელეფონის ნომრის და ელექტრონული ფოსტის მისამართის რეგისტრაციისათვის გამოიყენება ამ კანონით საჯარო რეესტრის შესახებ საქართველოს კანონითა და საქართველოს იუსტიციის მინისტრის ბრძანებით დამტკიცებული მეწარმეთა და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების რეგისტრაციის შესახებ ინსტრუქციით რეგისტრაციისათვის დადგენილი წესები. იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება უცხო ქვეყნის საწარმოს რეგისტრაცია საწარმოსათვის და უცხო ქვეყნის საწარმოს ფილიალისათვის, საიდენტიფიკაციო ნომრის მინიჭება ხდება საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით. კომანდიტური საზოგადოების დაფუძნებისას ეს არის საზოგადოება, რომელშიც რამდენიმე პირი ერთიანი საფირმო სახელწოდებით ეწევა სამეწარმეო საქმიანობას. თუ საზოგადოების კრედიტორის წინაშე ერთი ან რამდენიმე პარტნიორის პასუხისგებლობა განსაზღვრული საგარანტიო გადახდის თანხის გადახდის შემოიფარგლება, შეზღუდული პარტნიორები, კომანდიტები, ხოლო სხვა პარტნიორების პასუხისგებლობა შეზღუდული არ არის. ანუ აქ იგულისხმება სრული პარტნიორები, კომპლიმენტარები, სრული პარტნიორები, კომპლიმენტარები საზოგადოების კრედიტორის წინაშე პასუხს აგებენ როგორც სოლიდარული მოვალეები, მთელი თავისი ქონებით, პირდაპირ და უშუალოდ. კომანდიტური საზოგადოების მიმართ ზოგადი ნაწილის წესებთან ერთად გამოიყენება სოლიდარული პასუხისგებლობის საზოგადოების შესაბამისი წესები. თუ სხვა რამ არ არის გათვალისწინებული კანონმდებლობით, კომანდიტური საზოგადოების პარტნიორი შეიძლება იყოს როგორც ფიზიკური, ისე იურიდიული პირი. საზოგადოების კაპიტალში წილები შეიძლება განაწილდეს მხოლოდ კომანდიტებს შორის, თუ პარტნიორთა შეთანხმებით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული. სოლიდარული პასუხისგებლობის საზოგადოების პარტნიორები, კომანდიტური საზოგადოების პერსონალურად პასუხისგებელი პარტნიორები, სრული პარტნიორები, კომპლიმენტარები საზოგადოების ვალდებულებებისათვის კრედიტორის წინაშე პასუხს აგებენ სოლიდარულად, ანუ თითოეული პარტნიორი ვალდებულებებისათვის პასუხს აგებს მთელი თავისი ქონებით, პირდაპირ და უშუალოდ. პარტნიორებს შორის სხვაგარი შეთანხმება ბათილია მესამე პირისათვის. კომანდიტური საზოგადოების შეზღუდული პარტნიორები, კომანდიტები შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოების, სააქციო საზოგადოებისა და კოოპერატივის პარტნიორები საზოგადოების ვალდებულებებისათვის კრედიტორის წინაშე პასუხს არ აგებენ. კომანდიტური საზოგადოების შეზღუდული პარტნიორები, შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოების, სააქციო საზოგადოებისა და კოოპერატივის პარტნიორები კრედიტორის წინაშე პასუხს აგებენ მათ მიერ შეუტანელი შესატანითაც, თუ პასუხისგებლობა დადგა პარტნიორთა მიერ შეთანხმებული შენატანის სრულად შეტანამდე. ამავე დროს პარტნიორები დებენ შეთანხმებას, წესდებას, რომლის საფუძველზედაც წესრიგდება საწარმო საქმიანობასთან ან და პარტნიორების ურთიერთობებთან დაკავშირებული საკითხები. პარტნიორთა შეთანხმება, რომლის რეგისტრაციაც არ არის სავალდებულო, იდება წერილობითი ფორმით და იგი შეიძლება შესრულდეს ნებისმიერ ენაზე. პარტნიორთა შეთანხმება, ანუ იგივე წესდება. ამავე დროს საზოგადოების დაფუძნებისას პარტნიორები უნდა შეთანხმდნენ წილების გადანაწილებაზე და დათქვან კაპიტალში მათი შენატანის ოდენობა.
შენატანი შეიძლება იყოს მატერიალური და არამატერიალური ქონება, სამუშაოს შესრულება ან და მომსახურეობის გაწევა. თუ წესდების პარტნიორთა შეთანხმების ცვლილება აუქმებს პარტნიორის რეგისტრირებულ უფლებას ან მას ისეთ ვალდებულებას აკისრებს, რომელიც პირდაპირ და უშუალო გავლენას ახდენს ის რეგისტრირებულ უფლებაზე, პარტნიორის თანხმობის გარეშე ამგვარი ცვლილების შეტანა დაუშვებელია. კომანდიტური საზოგადოების შეზღუდული პარტნიორი, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების, სააქციო საზოგადოებისა და კოოპერატივის პარტნიორები საზოგადოების კრედიტორის წინაშე პასუხსაგებენ პირადად, თუ ისინი ბოროტად გამოიყენებენ პასუხისმგებლობის შეზღუდვის სამართლებრივ ფორმებს. თუ საწარმოს დომინანტმა პარტნიორმა განზრახ გამოიყენა თავისი დომინანტური მდგომარეობა ამ საზოგადოების საზიანოდ, მან დანარჩენ პარტნიორებს უნდა გადაუხადოს შესაბამისი კომპენსაცია. დომინანტად ითვლება პარტნიორი ან ერთად მოქმედ პარტნიორთა ჯგუფი, რომელსაც აქვს პრაქტიკული შესაძლებლობა გადამწყვეტი ზეგავლენა მოახდინოს პარტნიორთა კრების კენჭისყრის შედეგებზე. სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოება, კომანდიტური საზოგადოება, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, სააქციო საზოგადოება და კოოპერატივი ტივის პარტნიორებს თანაბარ პირობებში თანაბარი უფლებამოვალეობები აქვთ. თუ ამ კანონით ან წესდებით სხვა რამ არ არის დადგენილი, წესდებით შესაძლებელია მათ მიერ შეტანილი შენატანებისაგან დამოუკიდებლად განისაზღვროს განსაზღვრული უფლებამოვალეობები. საწარმოს რეგისტრაციის მოთხოვნის შემთხვევაში მარეგისტრირებელ ორგანოს უნდა წარედგინოს საწარმოს ყველა პარტნიორის მიერ ხელმოწერილი და სათანადო წესით დამოწმებული სარეგისტრაციო განაცხადი, რომელიც იმავდროულად არის პარტნიორთა შეთანხმების ნაწილი და რომელიც უნდა შეიცავდეს, ანუ შემდეგი ჩამონათვალი არსებობს იმის, რომელსაც იგი უნდა შეიცავდეს. ეს არის საწარმოს სახელწოდება, საფირმოს სახელწოდება, საწარმოს სამართლებრივი ფორმა, საწარმოს იურიდიული მისამართი, საწარმოს პარტნიორების სახელი და გვარი, საცხოვრებელი ადგილის მისამართი და პირადი ნომერი. ხოლო თუ პარტნიორი იურიდიული პირია, მისი საფირმო სახელწოდება, სამართლებრივი ფორმა, იურიდიული მისამართი, რეგისტრაციის თარიღი, საიდენტიფიკაციო ნომერი წარმომადგენლების შესახებ, საწარმოს მმართველობის ორგანო გადაწყვეტილების მიღების წესი. ხოლო თუ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ან კომანდიტური საზოგადოების შემთხვევაში მონაცემები პარტნიორთა წილობრივი მონაწილეობის შესახებ, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება და კომანდიტური საზოგადოების პარტნიორთა წილები გამოხატული უნდა იყოს წილადი რიცხვებით პროცენტებში და მათი ჯამი უნდა შეადგენდეს ერთ მთელს. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებისა და კომანდიტური საზოგადოების პარტნიორთა წილის მმართველის ასეთის არსებობის შემთხვევაში უნდა მიეთითოს სახელი და გვარი, საცხოვრებელი ადგილის მისამართი და პირადი ნომერი. კომანდიტური საზოგადოების შემთხვევაში რომელი პარტნიორია შეზღუდული და რომელი სრული უნდა მიეთითოს. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ან კომანდიტური საზოგადოების შემთხვევაში პარტნიორთა წილებზე საკუთრების უფლების შეზღუდვასთან დაკავშირებული ვალდებულებები, საწარმოს ხელმძღვანელობასა და წარმომადგენლობაზე უფლებამოსილი პირის ან პირების სახელი და გვარი, საცხოვრებელი ადგილის მისამართი და პირადი ნომერი, ასევე უფლებამოსილების ვადა. ამავე დროს, თუ საწარმოს წარმომადგენლობაზე უფლებამოსილი რამდენიმე პირი ჰყავს, ისინი ერთად წარმოადგენენ საწარმოს თუ ცალ-ცალკე, ასევე ამაზეც უნდა გაკეთდეს თვითონ მითითება. სარეგისტრაციო განაცხადის ცვლილების რეგისტრაციაზე უფლებამოსილი ფიზიკური პირის შემთხვევაში უნდა მიეთითოს სახელი და გვარი, საცხოვრებელი ადგილის მისამართი და პირადი ნომერი. ხოლო თუ სარეგისტრაციო განაცხადის ცვლილების რეგისტრაციაზე უფლებამოსილი პირი იურიდიული პირია, მისი საფირმო სახელწოდება, სამართლებრივი ფორმა, იურიდიული მისამართი, რეგისტრაციის თარიღი, საიდენტიფიკაციო ნომერი და მონაცემები მისი წარმომადგენლობის შესახებ, ელექტრონული ფოსტის მისამართი და ამავე დროს უნდა იყოს გაკეთებული ამავე დროს
უნდა იყოს მითითებული თუ საწარმოს პარტნიორის, საწარმოს ხელმძღვანელობასა და წარმომადგენლობაზე უფლებამოსილი პირების, წილის მმართველის რეგისტრირებული მონაცემების ცვლილების რეგისტრაციაზე უფლებამოსილი პირის ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მისამართი განსხვავდება მისი რეგისტრაციის ადგილის მისამართისაგან. სარეგისტრაციო დოკუმენტაციაში ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მისამართის მითითება სავალდებულოა.